წესი არ ხალხს ვეძებ, მიმაჩნია რომ იმისთვის რომ სამშვიდობოს გავიდეთ, იმისთვის რომ ჩვენი ისტორიული მისია შესრულდეს და ადგილი დავიმკვიდროთ ჩვენს ევროპულ ოჯახში, საჭიროა წესიერმა და ჭკვიანმა მოხალისეებმა ჩაანაცვლონ დაქირავებული ადამიანები, ასე დავამარცხებთ ოლიგარქიას. იმიტომ რატომაც დედა, მამა და ჩემი დები. უმეცრებას, უწესობას, უპასუხისმგებლობას და შრომის ეთიკის არარსებობას, მაგრამ ეს ყველაფერი ტოტალიტარული მემკვიდრეობა მგონია და მგონია რომ მოვლადია. მათი არჩევანების. არჩევანის თავისუფლება არის ყველაზე ძვირფასი, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს. მიფიქრია და წასულვარ კიდეც და ასე ტრაგიკულად არ უყურებ ადამიანების წასვლა, წამოსვლას, იმიტომ რომ წასვლა რაღაც კარგიც არის, მარტო ყოფნა სწავლობ ამ დროს, მაგრამ ყოველთვის მიფიქრია ჩამოსვლაზე და დღესაც და დიდი ხანია უკვე ვფიქრობ, რომ როცა მოხუცდები, ზამთრის აგარაკი ჯავაში მექნება, ზაფხულის გაგრაში და მემუარებს დავწერ. გიგას ციტირებას მოვახდე, ნამდვილი საქართველო. ამაზე უკეთ ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ თუ არ დავიცავთ, გადაგჯეგავენ. აქ და ახლა ბოროტება მაშინ გამოიმარჯვებს, თუ კარგი ხალხი უკმად იქნება და არჩევანს არ დაიცავს. ვინა ვარ ჩვენ სინამდვილეში ამას აჩვენებს, არა ჩვენი უნარ ჩვევები? არამედ ყველა ის არჩევანი, რომ ამასაც ჩვენ ვაკეთებთ.